ქუთაისში დამატებით 30.000 აბონენტი უწყვეტ წყალმომარაგებაზე გადადის. ახალ ქსელზე გადართვითი სამუშაოების შედეგად ამ დროისთვის ქალაქის 60% 24 საათიანი წყლის მიწოდებით სარგებლობს. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორი გიგა მანდარია იმერეთის მხარის რწმუნებულთან ზვიად შალამბერიძესთან ერთად პროექტის კონტრაქტორებს შეხვდა, რათა შეფერხებების გამომწვევ მიზეზებსა და არსებულ ვითარებას გაცნობოდა. შეხვედრის შემდეგ კი ის ქუჩები დაათვალიერეს, სადაც გადართვითი სამუშაოების ქსელი ავარიულად დაზიანდა და მოსახლეობის ნაწილს წყლის მიწოდების კუთხით პრობლემები შეექმნა. თურქულ კომპანია SMK-ს, რომელიც ქუთაისის წყლის სისტემის რეაბილიტაციას ახორციელებს, მითითებები და დავალებები მიეცა, რათა ხარვეზები დროულად მოაგვაროს და სამუშაოები მითითებულ ვადებში დაასრულოს. სამუშაოებს აზიის განვითარების ბანკის დაფინანსებით 92 მილიონი ლარი მოხმარდა. წყალმომარაგების კომპანია ინტენსიურად ახორციელებს რეგიონებში მიმდინარე პროექტების, სამშენებლო პროექტების მონიტორინგს. ქუთაისში 24 საათიან წყალმომარაგების გრაფიკზე გადასვლასთან დაკავშირებით მიმდინარეობს ინტენსიური სამუშაოები, რომლის დროსაც კონტრაქტორ კომპანიას ჰქონდა გარკვეული ხარვეზები წყალმომარაგებასთან დაკავშირებით. ჩვენ ადგილზე ჩამოვედით, გავეცანით მიმდინარე პრობლემებს, მივეცით შესაბამისი მითითებები კომპანიას და დავავალეთ, რომ დაუყოვნებლივ მოაგვაროს ის პრობლემები, რაც წარმოიშვა გადაერთვების დროს. ამ ეტაპისთვის სამუშაოების უმეტესი ნაწილი და პრობლემები უკვე მოგვარებულია, თუმცა ყალიდან ვფიქრობთ, რომ აღნიშნული პრობლემები სრულად იქნება გადაჭრილი და 30.000-მდე მომხმარებელი ისარგებლებს უკვე 24-ანი წყალმომარაგებით. შევხვდით კონტრაქტორ კომპანიას, რომელიც აწარმოებს ქუთაისის წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაციას. ეხლა სატესტო რეჟიმში მიმდინარეობს დაერთება სხვადასხვაობის და შეიქმნა რამოდენიმე უბანზე პრობლემა და წყლის ხარესთან დაკავშირებით, და დღეს მაგიტო შევიკრიბეთ ზუსტად, რომ მოგვესმინა მათგან თუ რა იყო გამომწვევი მიზეზი და როდის დაამთავრებენ მთლიანად ქუთაისის 24-საათიანი წყალმომარაგების სისტემის გაშვებას.